პროგრამა საქმე ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა 13:00-სა და 10:00-ზე. უსმინეთ საქმეს რადიო პალიტრას ეთერში. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საქმე და მე მისი წამყვანი მესხიშვილი. 2018 წლის 1 იანვრიდან გარკვეული კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება ამოქმედდა. თუ რა კატეგორიის ავტომობილებს შეეხო სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება და რეალურად რამდენმა ავტომობილმა გაიარა ტექნიკური ინსპექტირება, რა ასე ვთქვათ, ტექნიკური რეგლამენტის დაკმაყოფილება უწევთ სატრანსპორტო საშუალებების მფლობელებს. ამ და სხვა კითხვებზე დღეს ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან ერთად. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის ხელმძღვანელი ვაჟა იორდანიშვილია, ჩვენი სტუდიის სტუმარი, ასევე ჩვენ სატელეფონო ჩართვით ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი დავით მესხიშვილი გვეყოლება. აქვე შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 237 139 238 139. შემოგვიერთით გადაცემის სრულობისას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ თქვენგან საინტერესებს დეტალები, რომელიც ტექდათვალიერებას ეხება, საკმაოდ ბევრი ცვლილება ამოქმედდა გარკვეულ ეტაპზე, ასე რომ ჩვენი გადაცემის საშუალებით გაქვთ შესაძლებლობა, რომ დაუსვათ ჩვენ სტუმარს შეკითხვა და თქვენთვის საინტერესო საკითხებზე მიიღოთ პასუხები. როგორც უკვე გითხარით, დღეს გადაცემაში სტუმარი გახლავთ ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის ხელმძღვანელი ვაჟა იორდანიშვილი. მე ველოდი კიდეც ჩვენი მსმენელების აქტიურობას. მივესალმები ჯერ ბატონ ვაჟას, მოგესალმებით ბატონ ვაჟა, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. თუმცა უკვე რეკავს მსმენელი და მოდი ვალოდინებთ, ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მობილური ნომრით გვიკავშირდებიან. მოდი მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გილოცავთ. მადლობა, თქვენც გილოცავთ. სულ კითხვა მაქვს სტუმრებთან. შეიძლება პირველი ხა მე ხა სუბუქი მანქანა მყავს და მე ვთვლი რომ ჩემი მანქანა მზად არის ტექნიკური დასწავლება და თუ შემიძლია რომ მაგალითად მივიყვანო ეხლა ჩემი სუბუქი ავტომობილია 3-დან 0 ადრავი და რო არ ველოდო თქვა იმ რაღაც დათულვადებს და მეორე კიდე მაინტერესებს ძველი საზოგადოებრივი ტრანსპორტი რაც არის რომლის კრიტიკაც მიდიოდა რომ ძველანაირ კრიტიკას ვეღარ უძლებს ის ძველი ყვითელი ავტობუსები, ბოგდანები თუ ასე შემდეგ, თუ გაივლიან ტექნიკურად დათვალიერებს თუ არიან მზად რომ გაიარონ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, როგორც უკვე გითხარით, ვაჟა იორდანიშვილია, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ტრანსპორტიდან დავიწყებდი ბატონო ვაჟა. წესით უკვე გავლილი უნდა გქონდეს ამ ტრანსპორტს ტექნიკური ინსპექტირება. მოგესალმებით, გაუდონება გილოცავთ. მადლობა, თქვენც გილოცავთ. მსმენელს მივესალმებით თქვენსას. რაც შეეხება დასმულ საკითხებს, იგივე საზოგადოებრივ ტრანსპორტს, მინდა გითხრათ, რომ ყველამ ვიცით, რომ რეალურად საზოგადოებრივი ტრანსპორტის საავტომობილო პარკი საკმაოდ მოძველებულია. აქ არის საუბარი ლურჯმანის ტიპის ავტობუსებზე, რომელიც საკმაოდ ახალია და ჩვენი ქალაქისთვის კარგი სიახლე და როგორც ვიცი, ქალაქის მერია აპირებს მნიშვნელოვნად გააფართოვოს ეს ქსელი. რაც შეეხება ყვითელ ბოგდანებს, რომელზეც ჰქონდა კითხვა მსმენელს, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ 10 წლის ავტომობილებია, ზოგიერთ მათგანს გაარბენ დაახლოებით 1,000,000 კილომეტრზე მეტი აქვს. აქედან შეიძლება დავასკვნათ, რომ უმეტესობა მათი ამორტიზებულია. მაგალითად გეტყვით, რომ რაოდენობა რაზეც იყო მაგალითად 2017 წელს გამოცხადებული ტენდერი 671 ავტობუსზე გაიარა მხოლოდ 225 ავტობუსმა პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. დანარჩენები უბრალოდ არ მივიდნენ, ან შეიძლება ვერც გაიარეს და შესაბამისად დღეს გვაქვს ესეთი ვითარება, რომ მხოლოდ მე-13 აკმაყოფილებს იმ ტექნიკურ მოთხოვნებს, რაც გვაქვს დღეს ქალაქში, რაც შეეხება საზოგადოებრივ ტრანსპორტს და ყვითელ ავტობუსებს. კი ბატონო, რაც შეეხება ბატონის კიდევ ერთ კითხვას საკუთარ მსუბუქ ავტომობილთან დაკავშირებით, რომელსაც საკმაოდ კარგი ძრავი აქვს 3-დან 0, მას არ ეხება, ხო, 2019 წლის 1 იანვრამდე სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება, მაგრამ შეუძლია თუ არა წინასწარ მივიდეს და წინასწარ
ფაქტში ამოწმოს რამდენად პასუხებს დასახულ ასე ვთქვათ მოთხოვნებს მისი ავტომობილი. საქართველოს მთავრობამ შეპირებისამებრ დეკემბრის თვეში უკვე გამოაქვეყნა ტექნიკური რეგლამენტები, სადაც იყო მოთხოვნები როგორც ტესტირების ცენტრების მიმართ, ასევე პერსონალის მიმართ, ასევე მოთხოვნები ავტოსატრანსპორტო საშუალების მიმართ მათი პერიოდულობა. ეხლა მიდის მუშაობა უშუალოდ კონკრეტულად რომელ ავტომობილს როდის მოუწევს სავალდებულო ინსპექტირება. ჩვენ რაც გვაქვს ინფორმაციას დღე-დღეზე იქნება ეს დოკუმენტის გამოქვეყნებული, თუმცა პირველადი ინფორმაცია ასეთია, რომ 2018 წლის 1 ივლისიდან სავალდებულო ხდება პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება სახელმწიფო და იურიდიული პირის სარგებლობაში მყოფი ავტოსატრანსპორტო საშუალებების, ხოლო აი რაც შეეხება მსმენელის 3000 კუბურ სანტიმეტრის და მეტი ძრავის მქონე ავტომობილების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ვალდებულება დგება 2018 წლის 31 ოქტომბრიდან. და ყველა დანარჩენის უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან. ანუ მას კიდევ უფრო ცოტა ადრე მოუწევს, ვიდრე უფრო ნაკლები ძრავის მქონე ავტომობილებს. შესაბამისად, ეხლა კითხვა იყო ესეთი, რომ მე შემიძლია თუ არა მანამდე გავიარო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა მის გადასაწყვეტია დღესაც შეუძლია მოვიდეს და გაიაროს პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, უბრალოდ ვადა არის ერთწლიანი. შესაბამისად, როდესაც დადგება ვალდებულებად, მას შეძლო გაივლო ოქტომბრის მერე იმ რიცხვამდე, რაც არის მითითებული ავტომობილის ტექნიკურ პასპორტში. ის არის ბოლო თარიღი 2018 წლის 21 ოქტომბრის შემდგომ პერიოდში. ასე რომ მათ შეუძლია დღესაც მივიდეს და გაიაროს პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და შეუძლია დაელოდოს ვადასაც, როდესაც მოუწევს სავალდებულო, თუმცა აქ თუ შიშია იმის, რომ თქვათ რიგები იქნება, ანუ ესაც გათვალისწინებულია იმის, რომ არის რიგები, აი დღეს უკვე 4 იანვარია და 4 დღეა უკვე გარკვეული კატეგორიის ავტომობილებისთვის, აი მარტივად რომ თქვათ მგზავრის გადაყვანაზე ვინც მუშაობს და არის პასუხისმგებელი, ტვირთის გადატანაზე ვინც მუშაობს და არის პასუხისმგებელი, მათთვის უკვე კანონი ამბობს, რომ აქვთ ვალდებულება გავლილი ქონდეთ ტექნიკური ინსპექტირება. აი რა მდგომარეობა გვაქვს დღეს? საქმე იმაშია, რომ ესეთი ვალდებულება ამ კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის მანამდეც იყო, არც არასდროს გაუქმებულა, უბრალოდ რეალობა ესეთი იყო, რომ რეგისტრირებული ავტოტრანსპორტის მხოლოდ 14% გადიოდა სავალდებულო პერიოდულ ინსპექტირებას. ამის რამოდენიმე მიზეზი არსებობს. ერთ-ერთი არის ადმინისტრირება, რომელიც გამკაცდა 1 იანვრიდან და სხვათა შორის ადმინისტრირებაში ღირებულებაც, ჯარიმის ღირებულებაც გამკაცდა, თუ იყო ადრე 10 ლარი გახდა 50 ლარი ფიზიკური პირებისთვის, ხოლო იურიდიული პირებისთვის გახდა 200 ლარი ჯარიმა. აქედან გამომდინარე 2018 წლიდან შეიმჩნევა რა თქმა უნდა მომართვიანობის მატება ამ 2 დღის განმავლობაში და ის სატრანსპორტო საშუალები, რომლებისთვისაც სავალდებულო იყო გავლა, მათმა დაიწყეს უკვე, რომელსაც არც ჰქონდა გავლილი მანამდე, უკვე დაიწყეს შემოსვლა ამ გამკაცრებული ადმინისტრირების პირობებში და ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია. კი ბატონო, თუმცა არსებობდა გარკვეული მოლოდინი იმისა, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საერთოდ ბოლო წუთს გვიყვარს, ვადის ამოწურვის მიწურულს გვიყვარს რაღაცა, ასე ვთქვათ, ვალდებულებების შესრულება, შესაძლებელი იყო, რომ არსებულ ხაზების რაოდენობას ვერც კი გაეძლო იმ მოთხოვნისთვის და ნაკადისთვის, რომელიც შემოვიდოდა ავტოსატრანსპორტო საშუალებებს გულისხმობ. რა მდგომარეობა ახლა სერვის ცენტრებთან დაკავშირებით, თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია? რაც შეეხება რიგებს, მინდა დავაზუსტო და დავამშვიდო მოსახლეობა, შექმნილია ცხელი ხაზი, სადაც შეგვიძლია ჩვენ კონკრეტული ავტომობილის სარეგისტრაციო ნომრის მიხედვით, სანორი ნიშნის მიხედვით გავარკვიოთ ჩვენი ავტომობილს ეკუთვნის თუ არა, როდის ეკუთვნის პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და მარტივად შეგვიძლია ჩავეწეროთ ჩვენთვის სასურველ დროს სასურველ ტესტირების ცენტრში. ეს შესაძლებელია როგორც ცხელი ხაზის მეშვეობით, ასევე არის შექმნილი საიტი PTIG, პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება წერტილი G, სადაც ასევე შეგვიძლია დავარეგისტრიროთ ჩვენი ავტომობილები და ასევე სასურველ დროს სასურველ ადგილას მოხდეს პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების გავლა ყოველგვარი რიგების გარეშე. რაც შეეხება თვითონ მზაობას, პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ზოგადად შეინიშნება საკმაოდ დიდი მზაობა, არა მარტო არსებული პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ცენტრების, არამედ ამ სფეროში დაინტერესებული პირების მიერ შესულია ათობით განაცხადი დამატებით პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ხაზების მონტაჟზე და ახალი ცენტრების შექმნაზე და ეს პროცესი, რომელიც დაიწყო 1 იანვრიდან და რომელიც პრაქტიკულად 2 წლიან ციკლს მოიცავს, მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ხარვეზების გარეშე ჩაივლის. დღეს მათთვის, ვისაც სავალდებულოა ისევ განმეორდები გზავრთა გადაყვანაზე,
მომუშავე ავტომობილებსა და ტვირთის გადაზიდვაზე მათ ასე ვთქვათ მოთხოვნას არსებული ცენტრები აკმაყოფილებს. რა თქმა უნდა, რა მოთხოვნაც არის რეალურად ეს დღეს მოქმედი 27 ტესტირების ცენტრია, 38 ტესტირების ხაზით, ეს აბსოლუტურად აუდის იმ მოთხოვნას, რაც დღეს არის და კიდევ რომც გაიზარდოს კიდევაც აქ დაახლოებით გათვლა არის 265,000 ერთეულზე წლევანდელ წელს, ეს აბსოლუტურად მისაღები ციფრია, მიიღებს ის ტესტირების ცენტრები, რომლებიც დღეს ფუნქციონირებს, თუმცა მოლოდინები არის იმისა, რომ ყოველ თვე გარკვეული რაოდენობის ახალი ტესტირების ცენტრები და ახალი ხაზები დაემატება და ამაზე განაცხადები, როგორც უკვე გითხარით, შესულია ეკონომიკის სამინისტროში. რაც შეეხება ღირებულებას, ძალიან საინტერესოა ამ კატეგორიის ავტომობილებისთვის ტექნიკური დათვალიერების ღირებულება სტანდარტულია თუ განსხვავებულია? ხო, რაც შეეხება ღირებულებას, აქ გაამარტივა საქმე სახელმწიფომ პირდაპირ და ტექნიკურ რეგლამენტში ჩაწერილი თანხა რა ღირს აქ ორ კატეგორიად არის სრულდაყოფილი, ეს არის მსუბუქი ავტომობილები, 8 ადგილზე ნაკლები დასაჯდომი ადგილით და სატვირთო ავტომობილი 3 ტონა ნახევარზე ნაკლები, მათი ღირებულება არის 60 ლარი. ანუ მსუბუქებისთვის არის 60 ლარი, ყველა დანარჩენი სატრანსპორტო საშუალებისთვის არის 100 ლარი, ამაში შედის როგორც მიკროავტობუსები, ავტობუსები, ასევე სატვირთო ავტომობილები 3500 კილოგრამზე მეტი სრული მასით და კიდევ მესამე კატეგორია, ეს არის მისაბმელები, მათთვისაც თანხა განისაზღვრეს 60 ლარი. რაც შეეხება ტექნიკურ რეგლამენტს, ძალიან საინტერესოა თუ ჩამოყალიბდა უკვე სახელმწიფო შესაბამის ტექნიკურ რეგლამენტზე და ხომ არ შედის პერიოდულად ცვლილებები არსებული რეალობის გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ცვლილებები მომავალში ალბათ მოსალოდნელია. დღევანდელი ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც ძალაშია შესული, ეს არის ევროდირექტივა 2009/40-ის მიხედვით. შესაბამისად, ტექნიკური რეგლამენტი აგებულია იმ მოთხოვნებზე, რითაც ხელმძღვანელობდა ევროპა 2009 წლის შემდგომ პერიოდში. შეიძლება მოძველებული მოგვეჩვენოს, თუმცა საქართველოს რეალობისთვის აბსოლუტურად მისაღები ნორმები და პარამეტრებია. დასაშვები, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს ავტოსატრანსპორტო საშუალება და აქ არის განსაზღვრული ძირითადი პარამეტრები. აი რა არის ეს ძირითადი პარამეტრი, რას უნდა აკმაყოფილებდეს ავტომობილი, რომელმაც უნდა გაიაროს პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება. მოდი ვისაუბროთ იმ ავტომობილებზე, ვისთვისაც უკვე არის სავალდებულო, რომ ტექდათვალიერება ქონდეს გავლილი. კი ბატონო, აქ პრინციპში როგორც არსებულისთვის, ვისთვისაც სავალდებულოა და ვისთვისაც მომავალში იქნება სავალდებულო ტექნიკური რეგლამენტი ერთია და მოთხოვნები ერთია, შესაბამისად ძირითადი პარამეტრებიც საერთოა, ეს არის სამოხრუჭე სისტემა, საჭისმართვის სისტემა, გარემაშუქი ხელსაწყოები, ეს არის შასი და მის შემადგენელი ნაწილები, ეს არის ღერძები, თვლები, საბურავები და ეს არის რა თქმა უნდა გამონაბოლქვი. აი ეს ძირითადი პარამეტრები, რაზეც შემოწდება ავტომობილები, აქ მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ შეიცვალა პროცედურაც ავტომობილის შემოწმების, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელი მოდის რა ტესტირების ცენტრში, დღესაც უკვე გადახდა ნაღდი ანგარიშწორებით აღარ ხორციელდება, მხოლოდ ნაღდი ანგარიშწორებით ხორციელდება პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების საფასურის გადახდა, დადგმულია ყველა ტესტირების ცენტრში გადახდის აპარატები, ეგრეთ წოდებული ფეიბოქსები, სადაც შეგვიძლია მარტივად განახორციელოთ გადახდა, რა თქმა უნდა, ამაში ეხმარება თვითონ პერსონალი, რომელსაც შეცდომა რო არ დაუშვას გადახდის დროს მას მომხმარებელს მისდის თავის უნიკალური კოდი მობილურ ტელეფონში, რის მიხედვითაც ხდება უკვე დაფიქსირება ავტომობილის ტესტირების ცენტრში და იწყება ტესტირების პროცესი. თვითონ ტესტირების პროცესზე ცხოველები უბრალოდ არ დაიშვებიან, ხდება უშუალოდ ინსპექტორის მიერ შეყვანა ტესტირების ხაზზე. აქ მნიშვნელოვანია აგრეთვე ის განისაზღვროს ის, რომ აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ზოგი ორი პარამეტრის განსაზღვრა ხდება აბსოლუტურად პერსონალის ჩარევის გარეშე, ეს არის სამოხრუჭე სისტემა და ეს არის გამონაბოლქვი, ეს უშუალოდ გამზომი ხელსაწყო იღებს ანათვალს, გადაცემს ერთიან ელექტრონულ ბაზას და თვითონ ერთიან ელექტრონულ ბაზაში ხდება დადგენა ავტომობილის ვარგისიანობის შესახებ, ისე რომ პერსონალი ამაში ვერ ერევა და ეს არის მნიშვნელოვანი სიახლე და როდესაც მომხმარებელს ეძლევა ანგარიში პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების, იქ არის მითითებული, თქვათ რა პარამეტრები დააკმაყოფილა, რა იყო ნორმები, როგორც სამოხრუჭე სისტემის, ასევე გამონაბოლქვის სისტემის. ძალიან საინტერესოა, რას გვიჩვენებს გამოცდილება, ცდომილება სად უფრო ნაკლებია, იქ სადაც ყველაფერი ხდება ავტომატიზირებულად და არ ერევა ადამიანის ხელი, თუ იქ სადაც დაუშვათ ადამიანი განსაზღვრავს, როგორია საქარე მინის მდგომარეობა, პროტექტორების სიმაღლე და
ასე შემდეგ. ანუ სად უფრო ნაკლებია ცდომილება და საინტერესოა თუ აქვს შესაძლებლობა ავტომობილის მფლობელს შემდეგ ტექნიკური ინსპექტირების შედეგები გააპროტესტოს, თუ კი არ ეთანხმება. რა თქმა უნდა, აქ ცდომილებას თუ თქვათ ელექტრონულ სისტემაზე ავიღებთ, აქ პრაქტიკულად ნოლამდეა დასული, ანუ რა ანათოლის მიღება ზუსტად იგივე მონაცემებით ხდება ბაზაში დაფიქსირება შედეგების, რაც მერე შემდგომ მიეწოდება ტესტი ანგარიშში. ასევე ცდომილება რაც შეეხება დანარჩენ პარამეტრებზე შემოწმებას, იგივე თქვენ ახსენეთ საქარემინა. ეს არის ადამიანის მიერ ტერმინი გამოიყენება ორგანოლეპტიკური შემოწმება, ადამიანი პერსონალი თვითონ ამოწმებს მაგალითად პროტექტორის მდგომარეობას გარკვეული გამზომი ხელსაწყოს მეშვეობით, ასევე ამოწმებს საქარემინა გამზარული არის თუ არა, ასევე ამოწმებს თქვათ მუშა მდგომარეობაში არის თუ არა ღვედები. ეს არის ისეთი საკითხები, რომელსაც პერსონალის კონკრეტული შეხების გარეშე ვერ დადგება საბოლოო შედეგი. გარდა ამისა, თვითონ პროცესს აკვირდება თითოეულ ხაზზე ორ-ორი კამერა, რომლის მონაცემები 14 თვის განმავლობაში ინახება და ნებისმიერ დროს შესაბამის კომპეტენტურ ორგანოს უფლება ექნება კონკრეტული ავტომობილის გადამოწმება. იმ შემთხვევაში, თუ კი ადამიანს გაუჩნდება ეჭვები ტექნიკური ინსპექტირების შედეგებთან დაკავშირებით, რა პროცედურები უნდა გაიაროს იმისათვის, რომ საკუთარი სიმართლე ამტკიცოს? ამ და სხვა საკითხებზე ჩვენ ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით იგივე თემით. შეგახსენებთ, რომ 2018 წლის 1 იანვრიდან გარკვეული კატეგორიის ავტომობილებისთვის სავალდებული ტექნიკური ინსპექტირება უკვე ამოქმედდა, სწორედ ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. დაგვალოდეთ.